ნახეთ კორეელებმა რა გამომიგზავნეს, ამის ხმას მოუსმინეთ. ვარდისფერი აგვარებს ისეთ კაცს, რომელსაც აქვს გამონაყარი შიგნიდან, ყვითელი აგვარებს ლაქების პრობლემას, ხოლო მწვანე აგვარებს შავი წერტილების პრობლემას. შესაბამისად, ეს პროდუქტი მოუხდება აკნეს და პოსტ-აკნეს პრობლემის მქონე ადამიანებს. შეფუთვა ძალიან ლამაზი აქვს, ძალიან მომეწონა და მოდით ახლა თითოეული განვიხილოთ. ეს მწვანე შავი წერტილების მტერი შეიცავს 100%-ით რეჰანს და BHA-ს, რაც არის ბეტა-ჰიდროქსი მჟავა. BHA და AHA არის ორივე მჟავა, რომელიც კანის ექსფოლიაციას ემსახურება. AHA-სგან BHA იმით განსხვავდება, რომ AHA კანის ზედაპირს წმენს, ხოლო BHA სიღრმისეულად მუშაობს. ყვითელი ნიღაბი, რომელიც ლაქებისგან გვათავისუფლებს, შეიცავს კურკუმას და ასევე BHA-ს. და ბოლოს ვარდისფერი შეიცავს 100%-ით წითელ ბრინჯს და ასევე ტრანექსამინის მჟავას. ეს უკანასკნელი აქრობს ჰიპერპიგმენტაციას და არის იდეალური პოსტ-აკნე პერიოდისთვის. ნიღბების დატანიდან რამდენიმე წუთის შემდეგ შეხედეთ, რა სასაცილო რაღაც მოხდა. ამ ბუშტუკებმა ისე ამოიტანა ყველაფერი ქვემოდან და ისე გამისუფთავა კანი, რომ როდესაც ჩამოვიბანე ზემოდან გადასმული ხელი, უკვე რაღაცნაირად უცნაურად მოძრაობდა ჩემს კანზე. ფაქტობრივად, ასეთი სუფთა კანი მე მგონი არასოდეს არ მქონია. და გარდა მყისიერი ეფექტისა, რამდენიმე დღის განმავლობაში სარკეში რომ ჩავიხედებოდი, მახსენდებოდა, რომ ეს ნიღბები გამოვიყენე, იმიტომ რომ ვამჩნევდი, რომ რაღაც უცნაურად სუფთა და განსხვავებულად სუფთა მქონდა კანი. მე პირადად ვთვლი, რომ სამივე ნამდვილად არ გჭირდებათ, თქვენი საჭიროების მიხედვით შეარჩიეთ.